საღამო მშვიდობისა მეგობრებო, 19:45. ასეთი დრო გვაქვს ჩვენ უკვე რამდენი ხანია და სწორედ ეს დრო არის ის, როდესაც საქართველოს ეროვნულ ლატარიის ახლა YouTube არხზე იწყება ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგი ტირაჟი, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში. ეს ტირაჟი არის ნომრით 2731 და ამ დროისთვის 247,000 ლარზე მეტი არის ჯეკპოტი და 37000 ლარზე ავიდა და ცოტა ასცდა კიდევაც მეორე კატეგორია, მეგობრებო, აბა ვნახოთ რა მოხდება დღეს. 3 2 1, ყველა მზად არის და ლოტოტრონმაც გვანიშნა რომ აღარ ვარ, მეც მზად ვარო, ჩამოჰყარა ყველა ბურთი და ახლა დაიწყება ბურთთა ბრძოლა. ორთა ბრძოლა არის ხოლმე ზოგადად, მაგრამ ამ შემთხვევაში ბურთთა ბრძოლაა და კომბინაციას ხუთი ბურთი სჭირდება ჩვენთან, ვიცით, მაგრამ ჩვენ იმისთვის რომ ჯეკპოტის შანსი გათამაშდეს, აუცილებლად მეექვსე ბურთად სადღაც შუალედში ოქროს ბურთიც გვინდა. მანამდე კი 16, 2731 ტირაჟი გახსნა 16-მა ბურთთა ბრძოლა პირველმა 16-მა მოიგო. ვნახოთ აბა შემდეგი გამარჯვებული ლოტოტრონის მუცლიდან, რომელიც ჩამოგორდა. 30 არის იგი, 16 და 30. ორი ბურთი ცნობილია, შესაბამისად მესამე ბურთს ველოდებით. ოქროს ბურთო ძალიან გაგვახარებ. მეტსაც გეტყვი, ძალიან, ძალიან, ძალიან გაგვახარებ, იმიტომ რომ იცი რატომაც. 27-მა თქვა, იქნებ მეც გაგახაროთო და ჩამოგორდა 27. ეხლა 31-იც რომ ჩამოგორდეს, მაგარი იქნება, 2731 დაჯდება ტირაჟის ამბავში, მაგრამ არა, თუმცაღა ისევ 20-იანებში ზემოთკენ კიდევ წავიდა და 29 ჩამოგორდა მეოთხე ბურთად, მეგობრებო, ველოდებით ოქროს ბურთისგან დღეს აღარაფერს აღარ ველოდებით. სამაგეროდ 16-მა რომ გახსნა, 17-მა დახურა. დახურა 2731 ტირაჟი საბოლოო კომბინაცია. გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ, წავიდა 16, 30, 27, 29 და 17. ლოტო.ჯი, ხომ იცით მეგობრებო? დიახ, ლოტო.ჯი გიხმობთ. ხვალ სამშაბათია მეგობრებო, ესე იგი ორი ლოტოს ამბავია. ჩვენი რა თქმა უნდა 19 საათზე და 45 წუთზე საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე, ხოლო ერთ საათში ხვალ უკვე რუსთავი ორზე 6.42-ის მორიგი ტირაჟი 750,000 ლარს ასცდა მე მგონი იქ ჯეკპოტი და მეორე კატეგორია, იქ მე მგონი საერთოდ რეკორდსმენია საქართველოს ეროვნული ლატარიის აი ამ მიმართულებაში და იქაც ძალიან მაგარი ამბავი გელოდებათ. ლოტო.ჯი-ზე ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ ბილეთები და 234 გამარჯვებული გვყავს დღეს ჩვენ. მარტო მეხუთე და მეოთხე კატეგორია სამწუხაროდ არა უშავს, ხვალ სამშაბათია, მერე ოთხშაბათი, ხუთშაბათი და ასე ჩვენ ყოველ საღამოს მოდივართ თქვენთან და გეუნებით რომ ერთი ლარი, სულ რაღაც ერთი ლარი და 247,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი თქვენი უნდა იყოს. აბა, ყველას მოგება.